გამარჯობა, მე ვარ ლევანი თანდილაშვილი, მინდა შემოგთავაზოთ დღეს სამი ძალიან მაგარი ცხიმისწრელი ვარჯიში, რომლების დაგვეხმარება იმაში, რომ ვიყოთ კარგ ფორმაში და ჩვენი მიზნები მივაღწიოთ იმისთვის, რომ ვიყოთ უფრო მეტად თავდაჯერებულები, რადგან ვიქნებით კარგ ფორმაში. სანამ ვარჯიშს დავიწყებთ, აუცილებლად გამოიწერეთ Athlete TV, რომ არ გამოტოვოთ ჩემი ახალი ვიდეოები, რომ ვიყოთ კარგ ფორმაში და კარგი ჯანმრთელობა გქონდეს. ასე რომ დავიწყოთ. პირველი ვარჯიშისთვის თავზე უნდა დავილაგოთ ხელები, ფეხები დავდგათ მხრების სიგანეზე, ავწიოთ ერთი ფეხი, თითქმის მივადოთ, მაგრამ არ უნდა შევახოთ, იდავყი მუხლს. ეს ვარჯიში გავაკეთოთ 50 წამის განმავლობაში. მაგრამ ჩვენ თუ დღეს დავიწყებთ ვარჯიშს, გავაკეთოთ 10 წამის განმავლობაში, შევისვენოთ 50 წამი და გავაკეთოთ ასე 5 მისვლა. გადავიდეთ მეორე ვარჯიშზე, არ ჩერდებით, აქტიურად ვარჯიშობთ. ხელები დავიჭიროთ ასე. ფეხები დავდგათ მხრების სიგანეზე. წელი აუცილებლად უნდა შევწიოთ შიგნით. არ უნდა გამოვწიოთ ასე, რომ არ მივიღოთ სხვადასხვა ტრავმები. აუცილებელია, რომ გავაკეთოთ ვარჯიში სწორი ტექნიკით. თითქოს კამზე ვჯდებოდეთ, ისე უნდა ჩავიწიოთ. ამოვიწიოთ და შემდეგ ფეხის წვერებზე ვიწევით, როდესაც გავსწორდებით წელში. ჩავიწიოთ და ამოვიწიოთ. ეს ვარჯიში გავაკეთოთ 40 წამის განმავლობაში, ვისვენებთ 40-50 წამი. გავაკეთოთ 5 მისვლა. მაგრამ წინა ვარჯიშის მსგავსად დავიწყოთ 10-15 წამით და ნენელა გავზარდოთ ვარჯიშის ხანგრძლივობა, თუ ჩვენ ეხლა დავიწყებთ ვარჯიშს. გადავიდეთ მესამე ვარჯიშზე. ამისთვის ფეხები თითქმის ერთმანეთთან უნდა დავდგათ. გავწიოთ ფეხები, გავწიოთ ხელები. შემოვწიოთ ფეხები, შემოვწიოთ ხელები. ოღონდ აქტიურად ვაკეთებთ ამ ვარჯიშს. ასე გავაკეთებთ 40 წამის განმავლობაში, ვისვენებთ 50 წამამდე და გავაკეთოთ ასე 5 მისვლა. თუ თქვენ გენტომება საკვები დანამატის სახით დაიხმაროთ ცხიმისწველი, მინდა შემოგთავაზოთ მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ამერიკული ბრენდი Evolution Nutrition-ის ძალიან მაგარი ცხიმისწველი, რომელიც დაგვეხმარება მიზნების მიღწევაში. იგი შეიცავს L-карнитинს, რომელიც დაგვეხმარება იმაში, რომ ჩვენი ცხიმი გარდაქმნას ენერგიად, შეიცავს ცელას, რომელიც მცენარეული საკვები დანამატია და ძალიან კარგია ცხიმისთვის. აგრეთვე მის შემადგენლობაშია მწვანე ჩაის ფოთლების ექსტრაქტი, მწვანე ყავის მარცვლების ექსტრაქტი. საერთო ჯამში ეს პროდუქტები შექმნის იმას, რომ მივაღწიოთ ჩვენი მიზნები და ძალიან კარგი იქნება ეს პროდუქტი იმისთვის, რომ ჩავდგეთ კარგ ფორმაში. ამ შესანიშნავი პროდუქტის ლინმოუდის შესაძინა შეგძლიათ დამიკავშირდეთ ან შეავსოთ შეკვეთის ფორმა Athlete-ის ვებგვერდზე. მოგაზრდით როგორც თბილისში, რეგიონებში, აგრეთვე ქვეყნის საზღვრებს გარეთ გამგიგზავნით ფოსტის საშუალებით. ამ პროდუქტის შეძენის შემთხვევაში გთავაზობთ უფასო ფიტნეს კონსულტაციას, უფასოდ კვების რაციონის შედგენაში დახმარებას, ასე რომ მოიწონეთ ეს ვიდეო, გაუზიარეთ მეგობრებსაც, გამოიწერეთ Athlete TV, გააქტიურეთ ზარიხილაკიც, რომ არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები. დროებით გემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ ვარჯიშამდე.